ასულის თანავე დაფიქსირდა, რომ ყველა დამკვირვებელთა წარმომადგენელი იყო კარცმიღმა. თავმჯდომარემ განუცხადა, რომ მათ არ ჰქონდათ უფლება შესვლა უბანზე და კარი მოუწყურა, თუმცა დამკვირვებლები და წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ დროზე ადრეც კი იყვნენ მოსულები. ჩემი ძალიან დიდი მცდელობის მიუხედავად ფანჯრიდან მივადეთ და საბუთიც კი ვაჩვენე ვიმიტავი. მიუხედავად ამისა, არც მე არ შემიშვეს უბანზე, სანამ ყველა პროცედურა არ დასრულდა და არ ვიცი ახლა იქ რა ხდება. მე ვარ ზემოთ მისაჩვენო კომისიის წევრი და მათ არ ჰქონდათ უფლება არ შევეშვი.